მოგესალმებით მეგობრებო. მოგიკითხავთ დიდი სიყვარულით. მადლობა რომ ჩემთან ხართ და მე გთხოვთ გამოიწეროთ ჩემი არხი, რათა არ გამოგრჩეთ ახალი ვიდეოები. გთხოვთ მოიწონოთ, დააკომენტაროთ ჩემი ვიდეოები და მე თქვენთვის დღეს გავაკეთებ გაშლას ენატრებით ჩაფიქრებულ ადამიანს. ენატრებით? ნახეთ. ენატრებით? მიუხედავად იმის, რომ თქვენ შორის რაღაც ძალიან შეიცვალა და დაძაბულია ახლა და ამჟამად სიტუაცია, ეს ადამიანი თქვენგან ვერ აღწევს ფიქრებში თავს. მუდმივად თქვენზე ფიქრობს, მუდმივად მის გონებაში და გულში ტრიალებთ. ეს კარმული ურთიერთობაა, მეგობრებო, სადაც პარტნიორებს არ შეუძლიათ ერთად ყოფნა, მაგრამ უერთმანეთოთაც არ შეუძლიათ. ეს არის მიჯაჭვულობა, მუდმივი ფიქრი ერთმანეთზე. მუდმივად სჭირდება ამ ადამიანს თქვენი ენერგია. მუდმივად და როცა ეს ენერგია აკლდება მას, ძალიან ცუდად გრძნობს თავს. ენატრებით თქვენს მიერ ჩაფიქრებულ ადამიანს. ნამდვილად ცვლილებები მოხდა თქვენ შორის და ერთ-ერთი თქვენგანი წავიდა ურთიერთობიდან. შეიძლება ეს მამაკაცი თქვენი მეუღლეა, ან საკმაოდ დიდი ხანია ხართ ერთად, მაგრამ ეს ურთიერთობა არის ცოტა არ იყოს მერყევი, ხან კარგად ხართ ერთმანეთთან, დიდი სიყვარული გაქვთ, გრძნობების ამოფრქვევა, ხან კი ნეგატიურად იცვლება თქვენი ურთიერთობა. ენატრებით. ენატრებით და ისე ენატრებით, რომ ძლივს აჩერებს თავის თავს, რომ არ მოვიდეს, მობარდეს, ასე ვთქვათ, თქვენთან. ძალიან დიდი მიზიდულობა აქვს ამ ადამიანს თქვენდამი, როგორც ფიზიკური, ასევე სულიერი. ძალიან დიდი სექსუალური მიზიდულობა აქვს ამ ადამიანს და დიდი ძალისხმევით აჩერებს თავის თავს, რომ არ მოვიდეს თქვენამდე. რატომ იკავებს ეს ადამიანი თქვენთან მოსასვლელად თავს? რატომ იკავებს? ამ ადამიანის ფიქრებით თქვენ გაქვთ არჩევანი. თქვენ ხომ არ ეჭვიანობს ეს ადამიანი და ხომ არ ფიქრობს, რომ თქვენ ვინმე სხვა აირჩიეთ. ან ამ ადამიანს ხომ არა აქვს არჩევანი? შეიძლება ეს არ იყოს სხვა ქალბატონი და იყოს სამსახური, ან რაღაც მოვლენა და რაღაც ხელშემშლელი ფაქტორი არის თქვენ შორის ნამდვილად, მაგრამ ამ ადამიანს უსაზღვროდ ენატრებით, მეგობრებო. ძალიან ენატრებით. ძლივს აკონტროლებს ეს ადამიანი თავს. კიდევ ერთი არკანით დავაზუსტებ. ენატრებით. ძალიან ენატრებით, არა მხოლოდ თქვენ, არამედ თქვენთან გატარებული ყოველი წუთი, წამი. ეს ადამიანი იხსენებს თავის გონებაში თქვენთან გატარებულ სასიამოვნო წუთებს, დღეებს და ისე რეალურად ხედავს ამ ყველაფერს, აი თითქოს. შორიდან აკვირდება და თავის გონებაში უამრავჯერ ატრიალებს აი იმ ლამაზ სასიამოვნო წუთებს. ნამდვილად ენატრებით. კი, მას ძალიან სურს დასრულდეს თქვენ შორის გაურკვევლობა მანძილი და უნდა ამ ადამიანს რომ შეივსოს ეს მონატრება. გილოცავთ..